ეხლა ბოლოდროს გადასული აც სამართლიანობისთვის მებრძოლი გმირი ეს ხარციანის უცხო შეიძლება რომელიც ხარდაფულად ერთამეს იყოდა რომ არ უნდა მომხდარიყო ის რაც დღეს ხდება არ უნდა მომხდარიყო გარიგება არ უნდა მომხდარიყო კოჰაბიტაცია და რაც თავარია ნაციონალური მოძრაობის წმენდა უნდა მომხდარიყო აი ამ ბიძური სტრუქტურიდან რომ ერთხელ და სამუდამოდ ვერ გაიგეს რომ ის ჩინოვნიკები რომლებიც 9 წლის განმავლობაში ემსახურებოდა ნაციონალურ მოძრაობას ვერ შეძლებენ ადამიანი ვერ შეძლება ეს ხალხი იმას რომ აბსოლუტურად ემსახურონ დემოკრატიულ პრინციპებს ეს ადამიანები დიქტატურის დროს საქმიანობდა და ხოლმე მათ შეუძლიათ განახორციელონ ტირანია. მათ არ შეუძლიათ დემოკრატიული გასაღებების პატივიცება. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩვენს პოზიციას, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს კიდევ მაღალ თანამდებობაზე არიან, შესაბამის უწყებებში, რომლებიც წინა ხელისუფლების გადანაშთები არიან, უნდა იქნეს აუცილებლივ წმენდა, რათა რაც თავარია, დაუხოვნებლივ უნდა მოხდეს ჩვენ საქმეებზე გადახედვა. ბატონიშვილის საქმე, რომელიც აბსოლუტურად არის შეთითხმული, იგი და მისი მეგობრები, ასევე ნათესავები, აბსოლუტურად უკანონოდ იმყოფებიან საჯარიმოების დაწესებულებაში. ეს არის სამართლიანობა, ამისთვის იბრძოდა ხალხი. ამიტომ ჩვენ არ შევეგუებით ამ უსამართლობას, ამიტომ ჩვენ ვაძლევთ ბრძოლა და რაც თავარია, ესეთი პარადოქსი რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, არც ათ არ მომხდარა. გულისხმობ იმას, რომ თავარი მოწმე ამ საქმეში, ვინც არ ვინც ჩემის საფუძველზე, წამების საფუძველზე სრულ ჩვენება მიცა, ეს ადამიანი ახლა ჩვენ გვერდით დგას, ჩვენს რიგებში და ითხოვს, რომ დამკითხეთ და რეალურად გამოიძიეთ, რომ თუ რა მოხდა და ერთი კვირის განმავლობაში ადამიანი შიმშილოთ და სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ რეალურად არ ხდება ამ საქმის გადახდება, გადახება და მსგავსი ტიპის საქმეებს სამწუხარო დღესდღეობით არ გადაუხედავთ. ამიტომ ჩვენ მიმართავთ თავარ პროკურატურას, მიმართავთ გიორგი ბატაშვილს, რომ დაინტერესდეს აღნიშნული საქმის, პირად კონტროლზე აიყვანოს აღნიშნული საქმე და რაც თავარია, ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს ჩვენი საქმის გამოძიება. ეს ადამიანი დაიჯერეს 250 კილოგრამი ჰეროინის, ის კოკაინის შენახვა რეალიზებისთვის. შეხედეთ ერთი კარგად, ეს ადამიანი გავს დარგება როლს. ძალიან თქვენ შეხედეთ ყველამ, ესეთი ადამიანი როგორ შეიძლება იყოს დარგებარონ, როგორ შეიძლება იყოს მილიარდერი დარგებარონ. და ეს ადამიანი აწვალეს, აწამეს, ყველანაირი შესაძლებლობა ჩაიდინეს, რომ დაეწერინებინათ ნუქსარ ბოჭორისულისთვის წამებრივად საჩივარი. მოწმედ გამოიყვანეს ეს ადამიანი სასამართლოში. ორა 60 კილოგრამი საერთოდ არ არის ნახსენი, ანუ არ ყოფილა საქმეშიც არ მოუგვიათ, აი არც არავის არ უნახავთ. ერთი ადამიანი ვერ მოვა, ვერ იტყვის რომ 260 კილოგრამი საიდან ამოიღო. რა ესეთი, აი ესეთი მარაზმის თანხმობა ხელმოგვიწევს. ასე კოკაინის საქმეს რო ეძებენ ისა. დიახ, დიახ. და რაც თავარია ეხლა, ეს საქმე დღეს სიტუაცია ეს არის რომ არიზიებენ აღნიშნულ საქმეს. რეალურად არ ინტერესდებიან აღნიშნული გამოძიები და ჩვენ მოვიდით აქ რომ იურისტებმა და ადვოკატებმა და უფლებადამცველებმა მიუაწყდეთ ხმა რომ უნდა გამოიძიონ აღნიშნული საქმე და უნდა გამოიძიონ რაც თავარია კვალიფიციურად და უნდა მოგვეცეთ ის აქცენტები ჩვენ რაც ვსვავთ იმას გამოძიება. მაგალითად რა აქცენტებს ვსვავთ? უნდა მოხდეს აღნიშნული მოწმის დაკითხვა და რეაგირება აუცილებლად მეორე. როგორც ვთქვი ორჯერ დაკითხე საჯარო. დაკითხვა, ეგრე დაკითხვი, დაკითხულია, მაგრამ დაკითხვა ეხლა არ ნიშნავს რომ კონკრეტული ფენა დინამიჯებია გადადგმული. ბატონ გიორგი ბატაშვილი შეხვდეთ და გვინდა რომ დეტალურად ვესაუბროთ ჩვენს პრობლემებზე. რეალურად არის ხო, მიღების საათები რა თქმა უნდა არ არის, ეს არის ფორს მაჟორი შეხვედრა გვინდა გაკეთდეს, იმიტომ რომ უკვე აღნიშნული საქმე ასე დევს და რეალურად ადამიანის უსწრები ეწრებია ჩვენ საქმეს და გვინდა რომ მოხდეს გამოძიება დაუყოვნებლივ და ამიტომ კონკრეტულად გვინდა გავიოროთ ეს საკითხი ბატონ გიორგი ბადაშვილთან. იქნებ დიახ, დიახ, დიახ. დაუკავშირდები. ხო, მომწეთ. კარგი თამამია.